მოგესალმებით ჩემო კარგებო. გილოცავ თაღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. კიდევ ერთხელ. მე იცანით ალბათ ხო გორელებმა. გორში ვარ. გამოვედი ჩვენს პარკში, გორის პარკში, ახალ ბაღში. დედიკოსთან და მამიკოსთან ჩამოვედით, შვილები. შვილიშვილები თურთ. აღდგომას ისე როგორც ბევრი თქვენთაგანი დარწმუნებული ვარ. და გამოვედი დღეს ახალ ბაღში დავთვალიერე. მახსოვს 10 წლის წინ ძალიან გაჭირებულ მდგომარეობაში ცხოვრობდი დედასთან და მამასთან, იმიტომ რომ ცალკე ცხოვრების საშუალება არ მქონდა. და დავდიოდი ხოლმე აქ პარკი, მაშინ ისეთი გაპარტახებული, გაუბედურებული იყო და ეხლა რომ გავიარე დავათვალიერე, ისე მისია მოვნა. დაკარგია რომ ევლება პარკებს და დასასვენებელ სარეკრეაციო ადგილებს, ძალიან სასიამოვნოა. ხო და აქ მოვდიოდი ხოლმე და ცუგასთან ერთად მაშინ ჯენგო მყავდა, ჰასკი, ჩემი შვილის. ეხლა ჩემი ძმის ძაღლი ამეტორღიალა. აი ეს ძულელი. ეს ჩულელი ძაღლი. ეტყობა პარკის ისინი მცველები, ვინც არიან, დაცა იცნობენ და უყურე ერთი ამარსაითასა, ეს არსაითაი. გორლად არსაითა. ეს დინარევი ძაღლი არის. არსაითასე ძაღიან მაგითო არსაითა. ბიმბა არსაითა. ხო და მოვდიოდი ხოლმე აქ. გორჯვარი აქ ხედავთ ფონზე, ხო? და მოვაკეთებდი სპეციალურ პრაქტიკას, ძალიან გამწარებული სული მეთქა მაშინ. მაშინ ქმართან ახალი დაშორებული ვიყავი, ბავშვები ამერიკაში. მე თვითონ იმის შესაძლებლობაც კი არ მქონდა, რომ ცალკე მეცხოვრა ან ქირით ან რაღაც. და მოვდიოდ და უამრავი რაღაც იყო ჩემში, რასაც ვაცნობიერებდი, რომ მე აი ეს ხელს მიშლის, აი ამ ადამიანზე მიჯაჭულობა ვთქვათ, ხო? ის რასაც მაძლევს ეს ადამიანი კონკრეტული, ის არისო რაც მე მინდოდა რომ ქონოდა ცხოვრებაში. სიყვარულთან დაკავშირებით. მე უფულობა, ამ უფულობის მიზეზიც, ნუ უკვე გაცნობიერებული მქონდა იმ მომენტისათვის, რომ ყველაფრის მიზეზი ჩემშია. და რომ ჩემ თავზეა სამუშაო და რომ უნდა გამთავისუფლდე ამ გაცნობიერებული თუ გაუცნობიერებელი მიზეზებისგან. და მოვდიოდი და ვაკეთებდი სპეციალურ პრაქტიკას. ნუ ერთგვარი სავარჯიშოებია, ასე ვთქვათ, უცნაური. და აქვე ღმერთ შევთხოვდი, რომ მეთქი გამათავისუფლე აი ამ შინაგანი მიზეზებისგან. მაშინ არ მქონდა ჯერ გაცნობიერებული, რომ ჩვენ ვმოქმედებთ იმ პროგრამების მიხედვით, რაც ჩვენში ჩაიტვირთა. სრულიად შემთხვევითობითი პრინციპით, შემთხვევითობით ის, როგორ თქვა სწორად, ნუ ხომ მიხვდით რა. რენდომული პრინციპით იტვირთება ჩვენში და მე რაღაცა გაგვიმართლებს, რაღაც არ გაგვიმართლებს. ნებისმიერი პროგრამა, რაც არ უნდა იყოს ჩვენში ჩატვირთული, ცხოვრების გარკვეულ პერიოდში გვემსახურება და გვადგება და სიკეთე მოაქვს ჩვენთვის, კარგი შედეგები, სასურველი შედეგები, შემდეგ კი ის ძველდება და განახლებაა საჭირო. და აი ამ განახლებას ადამიანები ფაქტობრივად დამოუკიდებლად ვერ ვახერხებთ. იმიტომ რომ არ გვაქვს ინსტრუმენტი. აი ხლა ყოველთვის კომპიუტერთან ვავლებ ხოლმე პარალელს, ხო? როგორ უნდა განაახლო შენს კომპიუტერში პროგრამები, თუ აზი არ ხარ, ეს როგორ უნდა გააკეთო? თუ არავინ გასწავლა, არავინ გაჩვენა. აი შენ, აი ეს კომპიუტერი ყუთი რაღაცა და აი როგორ უნდა განაახლო, აზი არ ხარ. ისე ვართ ჩვენც, როგორ უნდა განაახლო, რომელი პროგრამაა ძველი, რომელი გიშლის ხელს, რომელია ვირუსული პროგრამა, ასე ვთქვათ, განვითარებას აღარ ემსახურება. დამოკიდებლად ძალიან ძნელი ამას რომ გაართო თავი. და სწორედ მაშინ მოხდა ისე, ძალიან უფულოდ ვიყავ ხო გეუბნებით და სწორედ მაშინ მოხდა ისე, რომ ერთ-ერთ ჩემს მასწავლებელს უსმენდი, ღმერთმა დალოცოს მისი სული და ნათელში ამყოფოს, ფსიქოლოგიის დოცენტი კონსტანტინ დოვლატოვი. და
ძალიან მინდოდა ამ კაცის სკოლაში სწავლა, ონლაინ სწავლება ქონდა, მაგრამ ღირდა ძვირი. ძალიან ძვირი, სადღაც თვეში $1000-მდე და მაშინ ვერ ვკაჭავდი ამას. ძალიან ძვირი იყო ეს მაშინ ჩემთვის. და მოხდა მორიგი დეფოლტი რუსეთში. რუსეთში ცხოვრობდა ის მაშინ და რუსულ რუბლებში იყო გადასახდელი. და ეს $1000, სადღაც $300 გახდა. და მეთქი, აი შანსი არ არის, უნდა ვისწავლო, უნდა მოახერხო, თქო და როგორღაც გადავიხადო, თქო ეს თანხა, თქო. და დავიწყე ტრანსფორმაციულ კოუჩინგში სწავლა ონლაინ. და მერე და მერე სულ მახსენდებოდა ხოლმე აი აქ იმ პრაქტიკებს რომ ვაკეთებდი და ვლოცულობდი რომ ღმერთო გამათავისუფლე. ესე იგი სადაც მე ვარ, რომ ძაღლები არ მოლაგდნენ, ეს ჩვენი ხო არის და კიდე ორი წალი მომადგა ღმერთო. მე და ძაღლები და გადით იქეთ, ე? Ну გამაჭუჭყიანეთ. Да, куйди зоопарк. Игреве зоопарки ичитеба, ჩემს გვერდით ყოველდღე. Бимба гақаре ეგენი გთხო. Амсулеле. Хода. Айро ლოცულობდი რომ მე თქვი გამათავის, აი რისგან უნდა გათავის? რაღაცა 1-2-ს რო აცნობიერებ, მაგრამ 90-ს და 1000-ს რო ვერ აცნობიერებ და როითხო რო ამისაგან გამათავისუფლებ მერტო. და რო დავიწყე აქ სწავლა და მერე და მერე მithumetes ეხლა და ეხლა აგერ მას მერე გასული 10 წელი ხო? გადით. აუ დამანებეთ თავი ყველა. აა ვაცნობიერებ რომ აი ამ ჩემი ლოცვის შედეგი იყო რომ მომივიდა აზრი რომ მინდოდა იმ კაცთან სწავლა და სწავლა არ არის უბრალოდ სწავლა. კი ბატონო, გასწავლიან ინსტრუმენტებს. მაგრამ იქვე შენ თავი უნდა დაამუშაო სხვა სტუდენტების მეშვეობით. და უბრალოდ სწავლა კი არ არის, ანამედ 7-8 თვიანი მუშაობაა საკუთარ თავზე. და სწორედ აი ამ რაღაცა ძველი უშედეგო უნაყოფო ხელისშემშლელი პროგრამების გაცნობიერება, განთავისუფლება, გაცნობიერება და ესე ჩიკ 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 და ესე იხსნი რა, აი როგორც არ ვიცი ბევრი ტყავი რო გქონდეს ზემოდან, რომელიც უკვე აღარ გემსახურება და ვეღარ სტუნთქავ და ესე ის სათითაოდ რო იშორებ აი ამ შემზღუდველ რწმუნებულებებს, ვადაგასულ პროგრამებს და ასე შემდეგ. და ყოველთვის მადლიერთ, რამე წელია, წლებია აქ არ ყოფილა, რამ ადგილას არ მოსულა და ახლა მოვედი, მომინდა ამის გაზიარება და აი იმ ცოდნამ საშუალება მომცა რომ 2015-ში უკვე დავიწყე. და 14-შივე ჯერ ეს ერთი უკვე, ხო? 14 მე დავიწყე სწავლა. 14-ში, 14-შივე უკვე შევძელი რომ ონლაინ გამოვსულიყავი და დამეწყო ქართულ აუდიტორიაზე ამ წოდნის გაზიარება გზადაგზა, იმიტომ რომ მანამდე ხომ მქონდა ფსიქოლოგის დიპლომი, ენერგოპრაქტიკოსის დიპლომი და აი მე ნელა ნაბიჯი ჯერ მახსოვს. ა 5-10 15 ადამიანი ესწრებოდა ხოლმე ჩემს დახურულ ლექციებს და როგორ მაბედნიერებდა ეს და მერე და აი ეხლა რა ვიცი, აი ქუჩაში მხდება უცხო ადამიანები და მადლობას მიხდიან და მეუბნებიან რომ ინდა შენმა ვიდეოებმა, შენმა ლექციებმა მე გადამარჩინა. Ну, რა თქმა უნდა, აღარაფერს ვამბობ სწავლაზე. ხო ჩვენთან სწავლაზე, ტრანსფორმაციულ კოუჩინგზე. მე რომ დავამთავრე 3 წლის, ესე იგი 2-3 წლის შემდეგ 2017-ში ჩავუშვი პირველი ტრანსფორმაციული კოუჩინგის კურსი. დიდი გამოხმაურება ქონდა, დიდი დაინტერესება. 10 ადამიანმა დაამთავრა მაშინ და დიდი მადლიერება იყო მათი მხრიდან. ეხაც მუშაობს ზოგიერთი მათგანი კოუჩად. Но ზოგიერთმა განაგრძო სწავლა და რა ვიცი, ზოგმა ფსიქოლოგია შეისწავლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აი ეს საოცარი კურსი, კი ბატონო, გრძელვადიანი. გრძელვადიანი რა, არც ისე გრძელი მთელ ცხოვრებასთან შედარებით, 7 და 8 თვე რა არის ღმერთოდ ჩემო, ხო? მაგრამ აი არ ვიცი, გადაბარვა დავარქვნათ, დავარქვათ თუ გადახვნა, თუ გადატრიალება, თუ რაც გინდა, ხო? შენი პიროვნების განახლება. შემოგვიერთდი ტრანსფორმაციულ კოუჩინგზე. მე კი მომდევნო ვიდეოში მოგიყვებით, როგორ შეარჩიოთ მასწავლებელი.